სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტი 2013-2014 წლის მიზნობრივი პროგრამების ანგარიში თუმაღლესი საბჭოს დეპუტატების წინაშე წარდგა. გეგმის მიხედვით დეპარტამენტი სპორტული ღონისძიებებისთვის 2014 წელს 1 მილიონ ლარს დახარჯავს. გაზრდილია რიგი პროგრამების დაფინანსება. წელს ასევე განხორციელდება რამდენიმე ახალი მიზნობრივი პროგრამა, მათ შორის სათამაშო სახეობების განვითარების ხელშეწყობა, სპორტსმენებისთვის ინვენტარის გადაცემა. დეპუტატთა ნაწილის შეფასებით დეპარტამენტის მიერ განხორციელებული ღონისძიებები ნაკლებად მკაფიო და შედეგი მომტანი იყო. ასმათ დიასამიძის თქმით, მიზნობრივ პროგრამებში არ ჩანს რა შედეგები მოყვა პროგრამების განხორციელებას. ხარვაზებით მიმდინარეობს სპორტსმენთა დაზღვევის და სპორტული ფედერაციების დაფინანსება. შენიშვნები იყო მუნიციპალიტეტებში სპორტული ბაზების გაძლიერებისა და ახალგაზრდული ღონისძიებების კოორდინირებულად წარმართვაშიც. დეპარტამენტის მიმდინარე წლის ბიუჯეტი წინაწელთან შედარებით 1 მილიონი ლარითაა გაზრდილი და 3 მილიონ 425 ლარს შეადგენს. რაც პასუხი აქ არ ჩანს, ეს არის სპორტსმენთა დაზღვევა. თუ ყავთ დაზღვეული სპორტსმენები, თუ არა ყავთ, რატომ და რატომ ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ მე ვიცი, ეს წლების განმავლობაში საკმაოდ დიდი პრობლემაა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მიმართ თქვენი დამოკიდებულება არ ჩანდა საერთოდ, ზოგადად. კარგი იქნება, თუ ამის შესახებაც მოგვაწოდებთ ინფორმაცია ამ კუთხით, რას მუშაობთ, როგორ მუშაობთ. დაზღვევაზე ჩვენ მქონდა საუბარი, რადგან დაიწყო საყოველთაო დაზღვევა, მიმდინარეობს უფრო დამუშავებული პროცესი, რომ სპორტსმენებს გაკუთხით გაუწიოთ დაზღვევა და ამიტომ იმ პროგრამებში, სადაც თვითონ სპორტსმენის სპეციფიკურ დაზღვევაზე არის საუბარი, ვაყენებთ ყველაფერი, რომ ამ კუთხით კიდევ იმუშავოთ და გავუწიოთ.